ხუთი ლიფტია. ხალხი არის ლექტორებისთვის და ხალხი სტუდენტებისთვის. ის ის ხალხს ბარიერებს. I don't know how to do this. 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 I don't know how შეიძლება ჩასვლა, მაგრამ მოდით ამჯერად არაცხა დროს ჩავედეთ. ფელიქსელი არის გვირაბების. აი, ახლა განახებ სამუშაოს საიდუმლო სამსახური, წავედეთ. თქვენი განაცხადები თამინიოს უნივერსიტეტში გარიცხვა. შეიძლება შეიქმნას ერთ შეხედვით საზოგადოება რამდენი დემოკრატიული უნდა დააკვირდე მათ რიგებს. შეხედვით, შეხედვით. ოკუპირებულია ჩემი. გავაჯავათ. კარგად თქვენ? რადგან ამ უნივერსიტეტთან გავართ, ჩემი პირველი კითხვა, რას ნიშნავს ეს უნივერსიტეტი თქვენთვის? დილიდან ხავერდი აქ ვარ ხოლმე, ნუ შესაბამისად თავის ეს უნივერსიტეტი არის ალბათ ყველაფერი ოჯახი. და ძალიან ბევრს ნიშნავს ახლა მთელ დღეს აქ ვატარებ თითქმის. ზოგადად გონი ეს უნივერსიტეტი ძალიან დიდი საქმე არის ჩვენი ქვეყნისთვის და ვფიქრობ რომ სტუდენტებისაც ძალიან ბევრს ნიშნავს. ყოველთვის მიჩნდებოდა ხოლმე კითხვა, რა რატომ არის საქართველოს უნივერსიტეტში ორი ლიფტი? ორი არა, ხუთი ლიფტია. ხალხი არის ლექტორებისთვის და ხალხი სტუდენტებისთვის. თითქოს რაღაც ბარიერებს. ზოგჯერ ლექტორებს ჭირდებათ ხოლმე დროზე აუდიტორიაში მისვლა ლექციაზე არ დააგვიანდეთ, ჟურნალის აღება, ვთქვათ რაღაცა ტექნიკის წამოღება და ამიტომ იმისთვის რომ არ მოხდეს შეფერხება ლექტორების ადმინისტრაციისთვის არის საკე ლიფტი. ჩვენ ახლა რომელი ლიფტით ავიდეთ? რომელსაც ვნებათ, ვინაც სტუდენტებისთვის ავიდეთ. მგონი მიჩნია ლექტორებისთვის ავიდეთ, იმიტომ რომ სულ მინდა და ხოლმე რომ მეც მოუხვედრეთ ეკავი აქ რაც აქ სწავლობდი. Ამიტომ ვიცით, ჩემი ჯადოსნური თითი არის საჭირო, ესე დავატებ და თითი ალბათ მოვა. რომელ საქმეზე ჯობია რომ ავიდეთ პირველად? ძევიდან დავიწყოთ მერვედა და თანთან ჩამოვიდეთ თქვენით. დიზაინის შექმნაში წუღებული ვობით მომეწონა. მეწონა ყველა საინტერესო ეს არის რომ ჩვენმა არქიტექტურის სტუდენტებმა თვითონ მოაწყვეს თავიათი ფაკულტეტი, თავიათი დეპარტამენტი. თელი ფრიგელი მოხატეს და ისე მოაწყეს როგორც თავად სურდათ. შეგვიძლია ჩავიდეთ და ნახოთ. ანუ თუ არის რაღაც ისეთი სიტუაცია, სადაც სტუდენტები ვერ შედიან და ლექტორებიც არ მარტო. აი რომ ნახოთ, ძალიან საინტერესო იქნება. საიდუმლო კვირაბი? საიდუმლო კვირაბში შეიძლება ჩასვლა, მაგრამ მოდით ამჯერად არასხვა დროს ჩავიდეთ. ახლა რატო ვერ ჩავალთ? Ალბათ შევს ჰელოვინის მერე ჩავიდეთ. ძარფთხოთ. არის რა არის ეს გვირაბიცა. არის. ბონდი მეკონა რომ არ ხომროდი. თუნდაც არსებობს გვირაბი, რომელიც ტექნიკური უნივერსიტეტის ქვეშ არის, თელიქსელი არის გვირაბების და მე გამოდის კვართან. თქვენი განაცხადებით ამ უნივერსიტეტის სტუდენტი გარიცხულა? უნივერსიტეტის წესდების შესაბამისად სტუდენტები გარიცხულა. ისე ჩემი რაღაც პიროვნული ინიციატივით თქო მომდეს არც ეს არ მოხდა. რა იყო ეს მიზეზი? ამასე დაურეგისტრირებლობა რაც ძალიან ხშირად არის ხოლმე. შეიძლება სამწუხაროდ იყოს ფინანსური თუმცა ეს არ მინიმუმამდე დაყვანილი, მაგრამ ყველანაირი საშუალება სვაძლებს სტუდენტს. რომ აკეთებ სხვადასხვა ტიპის კულტურულ ღონისძიებებს რომ მაქსიმალურად ტოლერანტობა გავზარდოთ ჩვენ სტუდენტებში, თუმცა ყოფილა შემთხვევაში, როდესაც ყოფილა ასეთ ეთნიკურ კულტურულ ნიადაგზე დაპირისპირების სტუდენტებს შორის და მაშინ დასრულებულა ეს თქვათ სტუდენტების გარიცხვით. რომელ ცნობილ ადამიანს შეადარებთ საქართველოს უნივერსიტეტს? ილია ჭავჭავაძეს. ამიტომაც არის მისი სურათი აქ. ეს უნივერსიტეტიც ფიქრობთ რომ ისეთივე ღირებულებების მატარებელია როგორც ესე და დიახ, დიახ, ეს უნივერსიტეტი არის, თქო უნდა, ლიბერალური ღირებულების დაფუძნებული, არის, თქო უნდა, ეროვნული. ამიტომ ყველაზე უფრო ალბათ ჩემთვის ასოცირდება ილია ჭავჭავაძე. თქვენ აქ იკონობით ხოლმე? კი, დღეში რამდენიმე ჯერ. არა მარტო არის, არის ეს და მეც ჩამოვიდა ხოლმე. აკეთებს. აკ
საკაი შემწარი კარტოფილი ასევე. თუმცა რიგია ძალიან დიდი. გებით ხოლმე რიგში? ო, ცოტა. თუ გაგვიანდებათ მაინც? ცოტა. რიგში მოდეს. ჩემს რიგი არის ყველაზე თავარი ლაკმუსი, რაც დემოკრატიულ საზოგადოებას გამორჩის. თუ გიდარ შეიძლება შეიქმნას ერთი შეხედვა საზოგადოება რამდენი დემოკრატიული უნდა დააკვირდე მათ რიგებს. ماشي ჩავდგეთ ჩვენ რიგში. მე გულიანი კაცია და აი თუ გინდა გავცვალოთ შეიძლება. თქვენ თუ შეკრესტულსაც გავცვალოთ. აქ თუ არა ამ საყვარელი ადგილი სადაც მომდა მშვენიერება. აა ზოგადად უნივერსალი აქტივ ხდება აი აი ამ ადგილებში. თქვენ ხდებათ ეს ადგილი? ხდება. შინელის ვერაგას ვეთ აკიტერებას და რა ტოპირონი ამ პროგრამის საწყობი რომელიც ძალიან მიყვარს და მე თან აკიდან ყველაფერი ჩანს კაფეტერიაში რა ხდება. ძალიან დიდი მადლობა გემრიელი ყავისთვის და ექსკურსისთვის ამ უნივერსიტეტში. ფიქრობ რომ ახლიან დავინახე ეს უნივერსიტეტი თქვენთან ერთად. მე დღეს საუკეთესო ხრით. რა თქმა უნდა.